წლიდან მოყოლებული ჩვენ გავაოთხმაგეთ ზოგადად პროფესიონალების ბიუჯეტი. წელს რეკორდული 95 მილიონ ლარი ჰქონდა ბიუჯეტი პროფესიონალების. Ჯამში 200 მილიონ ლარი დავხარჯეთ ბოლო 10 წელიწადში პროფესიული კოლეჯების განვითარებაში. 200 მილიონ ლარი ბოლო 10 წელიწადში. Საწავი და პროფესიული განათლებისთვის ბიუჯეტიდან დახარჯული 200 მილიონი ლარი, რომელზეც ღარიბაშვილი საუბრობს. Ეს კითხვა ბუნებრივად ჩნდება, განსაკუთრებით თუ გავითვალისწინებთ, რომ ქვეყანაში უმუშევრობის დონე 20%-ს უახლოვდება. უკეთ რომ წარმოვიდგინოთ, ეს ნიშნავს, რომ სამუშაოს მაძიებელი ყოველი მეხუთე ადამიანი დაუსაქმებელი რჩება. Თავრობის მონაცემებით საქართველოში დღეს 30 სახელმწიფო და 45 კერძო კოლეჯი ფუნქციონირებს. მათგან ერთ-ერთი მაგალითად კასპის პროფესიული კოლეჯი. ამჯერად სამუშაო ადგილად სწორედ კასპი შევარჩიეთ. ქუჩაში აქ ბევრ ხალხს ვერ ნახავთ, თუმცა უსაქმოდ მყოფი ახალგაზრდებისა თუ შუახნის ადამიანების ნახვა საქართველოს სხვა რეგიონების მსგავსადაც მარტივად არის შესაძლებელი. Sen çeni taksi de taksa. Ne diyor da mı bu? Bere rogor miydi sakme? Tuit da sakme bu. Ara uşa ora ya. Normal. İse la. Çamurda atılları da otuz potilleri yok. İse müşe suyra şu olur. Kaçı röba mı bakar? Ese de kaçı röba. Ara zor sonra kopu. Kaçı şey gelersin. Sıpasaya tutun განათლების დაბალი ხარისხის გამო მაღალ კვალიფიციურ სამუშაო ძალაზე სულ იყო საქართველოში კადრების დეფიციტი. ბოლო დროს კი დაბალ კვალიფიციურიც დეფიციტური გახდა. დაბალი და საშუალო კვალიფიკაციის პოტენციური კადრების სამუშაო ძალის გარეთ ყოფნას ორი მთავარი მიზეზი აქვს: თავრობის მიერ დაწესებული სოციალური დახმარებები და ემიგრანტების ფულადი გზავნილები. კითხულობთ ესე ნამჩავაძის კვლევაში, რატომ გვაქვს ერთდროულად უმუშევრობა და კადრების დეფიციტი. Bin garbis pirlo dek şukatın da. Kolazı şu an şunlar yani da kolazı unar yani da mene bir garbi yani da şukatın da. Kolazı da nar garbi yani da mene rolü bir çak harı muşa oben. Bir ekti sini garbi yani çak muşa oben da beul fulsak ete ben. Am kolazı gada sakat epsa zikti da kolazı perşo bir. Obo tak vegar xeda oben perspektivas. Sonuçta şu an kargavt otsidan ur mutlan bir kadra epsa sini şuna sonuç. Şu an kadra uçun. Kargavt şu an isa muşa oba ziz moma vali sats mat çoruz. Moma vali moma vali otsi. Ozda atitriz garna olubashi. Una gada ikhaduz gada sakat epsa. Კასპში ყოფნისას აგრარულ ბაზარში ჩევიარეთ, სადაც მხოლოდ რამდენიმე დახლი დაგხვდა. Როგორც აქაური მოვაჭრეები ამბობენ, გარევაჭრობა მათი მდგომარეობა მკვეთრად გააუარესა. ყველაზე მეტად კასპს უჭირს დასაქმების კუთხე, თუ ახალგაზრდა მიმუშაოს, სანუ მთელი კასპი დაცილია, სურასულია საზღვარგარეთ ხალხი და იქნა გზამრილი მოდის კიდევ, თორე საერთოდ ვერაფერს ვერ ვაჭრებთ. Ამაზე ცხოვრობს ხო გზამრილი? კი, გზამრილითა ცხოვრობს ხალხი. მარტო დაჯარიმება ხორცებს შევინე და აჯარიმე. გზამრილი ის დაწერონა ეს. რაზეც გინდა მიხვიდე გამგეობაში, არაფერს პასუხი არ აქვს. თვითონ კარგად ასხნა. ცხელი ეკლია ჩულო და არ ცივიდე ჭემდე შეიძლება. ესე უსამართლო დრო როგორც ეხლა როგორც სპეციალისტები თვლიან, სახელმწიფოს მიერ სფეროში ჩადებული თანხების მიუხედავად, ქვეყანაში პროფესიული განათლების მიმართ დამოკიდებულება ამ დრომდე არ შეცვლილა. ბოდიშვილი სამტრედიელებთან ისწავლებებია, თორე სამტრედიის პროფსასწავლებელში აღმოჩნდები საბოლოოდ. აი, აქედან ვიწყებთ ამოსვლას. ვცდილობთ პროფესიული სასწავლებლისგან ადამიანებს დავანახოთ, როგორი სიკეთის მიღება და რა შემოსავლების გენერირება შეუძლიათ საკუთარი თავისთვის და რა სიკეთების მოტანა შეუძლიათ საზოგადოებისთვის. ჩვენ დროს მაგალითად სადამსჯელო ორგანიზაციად ითვლებოდა პროფსასწავლებელში გადახვალ თუ არ ისწავლი. ინტერვიუზე უარი გვითხრეს კასპის პროფესიულ კოლეჯში. სამაგერო თბილისის კერძო კოლეჯს ვესტუმრეთ, რომელიც სტუდენტებს 6 სხვადასხვა მიმართულებით განათლებას სთავაზობს. ის იმ კოლეჯებს შორის არის, სადაც სწავლა სახელმწიფო დაფინანსებით არის შესაძლებელი. აი, დარეგისტრირდა თქვა, 100 სტუდენტი გავიდა 45. ახლა სახელმწიფო რომ აფინანსებდა, შემოიტანეს ახლა ჩვენთან, თქვა, დარეგისტრირდნენ, მაგრამ მე რომ დაინახეს, რომ ტესტირებაა და ტესტირება ერთულად, ბევრივე აღარ გავიდა. მაგალითად, ფარმაცევტები პრაქტიკაზე რომ გავხოს, უკვე იქვე მოწონთ. Da, იტოვებენ უკვე მომავალში რომ ყავდეთ დიპლომირებული სპეციალისტი და ასეა საექნო განათლებაში. თუ მოთხოვნა გაიზდება, გაიზდება აგრეთვე მიწოდებაც და იქნება კოლეჯები უფრო მეტი.
ერთ-ერთი სფერო, სადაც მომსახურე პერსონალის დეფიციტი განსაკუთრებით მკვეთრად იგრძნობა, სარესტორნო და კვების ბიზნესია. Ჩემი მეგობარი, რომელიც ორიენტირებული არის ჯანსაღ საკვებზე, ხარისხზე, სახაჭაპურეს ხსნის და მეხაჭაპურეს ვერ პოულობს. Მომსახურე პერსონალს ეძებს კიდევ რამდენიმე რესტორანი და ხანდახან თხოვენ, რომ მომსახურე პერსონალთან დაკავშირებით იქნებ რამეში დაგვეხმარო. Და დღეში დაუშვათ 50 ლარს მივცემთ და სახში ტაქსით გაუშვებთ. Ну, მანქანით მომსახურებით აქვე ვასადილებთ და ამ დროს არ არის ეს პერსონალი და გადინების დონე ხო ძალიან მაღალია. განსაკუთრებით ახალგაზრდებში თუ ადრე დედები მიდიოდნენ ან მამები მიდიოდნენ, ახლა ახალგაზრდები ოჯახებით მიდიან. ფაქტიურად ინტელექტიც გაედინება. უცხოელები უნდა ვიყოთ. ქვეყნიდან ასეთ კადრებს გადინება ბუნებრივი პროცესია. Ადამიანები მისწრაფვენ იქ, სადაც არის კარგი ეკონომიკა, იქ, სადაც ადამიანები კარგად ცხოვრობენ. ყველა დიდი და მსხვილი ბიზნესმენი წუწუნებს იმაზე, რომ ისინი კარგავენ ისეთ კადრებს, რომლებშიც თვითონ აქვთ გული დახარჯული, რომ კვალიფიკაცია გაზრდოთ. Კადრები, რომლებსაც თქვა, შეიძლება უხდინა 5000 ლარს, ან მეცაც კი. საშუალო რგოლის მენეჯერი, როცა მიდის, ეს ნიშნავს, რომ პრაქტიკულად რაღაც სახის ინსტიტუციური ცოდნაც იკარგება, რომელიც მან შემდგომ სხვებს უნდა გადასცეს, ხო? აი ეს ჯაჭვიც მთლიანად ჩავარდება. სპეციალისტები იმ პრობლემაზე საუბრობენ, რომელიც საქართველოში სახელმწიფო ბიუჯეტის თანხების არამიზნობრივ ხარჯვას უკავშირდება. Tu sori, sori, dar ar urmărte tis finanțul din Academia sa bugetul. Și de exemplu, mai întâi vrem ramde de țară la gaiza, tu stai finanțele. Și în tele gaiza trebuie să modeli, ați copil la imaze, rom, sahem, tip, practicul, ar să interesezi să bugot, aș ca jos plus. Ademus, și în cotnis economică, da, izgare, murat, ar putea să-și un cocan așa, sa gata, sahem, tu modeli, ca poda pe țiertă. Stau zops, bureau de putavos și musavos, sa ai tot jam și vidre, tu mați Europa și ți-a spus sezonul urat, alara sezonul urat. Specialistები შეფასებით, თუკი 2020 წლის შემდეგ თქვენი ხელფასი არ გაზრდილა, 25%-ამდე ინფლაციის პირობებში ეს ნიშნავს, რომ რეალურად თქვენი ხელფასი შემცირდა. Ხოლო ბოლო რამდენიმე წელიწადში საქართველოს შრომით ბაზარს 35000-ზე მეტი ადამიანი ემიგრაციის გამო მოაკლდა.